عمل دي وضعتهم دي ما خرجوا من عند البيت كسمت تيخ اي ما خرجوا لكم جاتهم يا زي اقوال وقال الويتشن فوبرشن جابا بيت اخر დღეს თუ არა შეურაცხმყოფელი სატელეფონო ზარების უკან ქართული ოცნების ხელისუფლება. უკვე რამდენიმე დღეა სამოქალაქო აქტივისტებსა და ოპოზიციონერ პოლიტიკოსებს ტელეფონებზე ურეკავენ და რუსული კანონის საწინააღმდეგო აქციებში მონაწილეობის გამო აგინებენ. სავარაუდოდ ხელისუფლების მიერ მართული პირები თავდაპირველად უკრაინული ნომრებით რეკავდნენ, თუმცა დღეს ეს პრაქტიკა შეიცვალა. აი თქვენი პოზიციიდან როგორ? თქვენ ეხლა ვისაუბროთ თუ მაგინებთ, ვერ გავიგე. А, всё, магнит. Машин молчит. Гинебас, моди ехал висаугрот. Стабилурова, стабилурова, стабилурова. Стабилурова, стабилурова, стабилурова. Симшиде, стабилурова. Ту саугрот, ту саугрот. Дачеди. Стабилурова. სტაბილურობა. სატელეფონო გინების კამპანიამ ხელისუფლებისთვის უკუ შედეგი გამოიწვია. ოპოზიციონერი პოლიტიკოსები და სამოქალაქო აქტივისტები ზარებმა გაამხიარულა. მათ სოციალურ ქსელში არაერთი ვიდეო გაავრცელეს. კოცებს ეხა ერთმანეს ვაგინებინეთ, აი უბრალო აი აგი. კათიშო.